საქართველოს ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კიევშია. მან ოპოზიციის ლიდერთან ვიტალი კლიჩკოსთან შეხვედრა უკვე გამართა. მიხეილ სააკაშვილმა პირველი კომენტარიც გააკეთა. უცხოელების საქმე არ არის მიუთითოს უკრაინელებს, ვინ როგორ უნდა წავიდეს თანამდებობიდან ან არ უნდა წავიდეს. ეს უცხოელების საქმე არ არის, ეს უბრალოდ უკრაინელების საქმეა. მაგრამ ის რაც აქ ხდება პუტინის მიერ სუვერენული ევროპული ქვეყნის დაპყრობაა. ეს კი მთელი ევროპის, მთელი მსოფლიოსა და ჩვენი საქმეა, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენ ყველას გვეხება. უშინ უკრაინულმა ოპოზიციამ ხელისუფლების მიმართ ახალი მოთხოვნები გააჟღერა. პარტია უდარის ლიდერმა ის პირობები ჩამოაყალიბა, რასაც ხელისუფლებასთან დიალოგის დაწყებისთვის ოპოზიციური პარტიები აყენებენ. ამ მოთხოვნებში პრეზიდენტის გადადგომა და ვადამდელი არჩევნები ცალსახად ნახსენები აღარ არის. ჩვენ არ ვართ მზად დიალოგისთვის ხელისუფლებასთან, თუ ის არ შეასრულებს სამ ძირითად მოთხოვნას. ეს არის პირველი, 14 უკანონოდ დაკავებული მაიდნის აქტივისტის გათავისუფლება. მეორე, ჟურნალისტებზე და დემონსტრანტებზე ძალადობაში დამნაშავე ბერკუტის თანამშრომელთა დასჯა. და მესამე, შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა. ამის შესახებ მზად ვიქნებით მოლაპარაკებათა მაგიდას მივუსხდეთ და სიტუაციიდან გამოსავალი ვეძებთ. მანამდე ოპოზიციამ ახალი სამოქმედო გეგმა დაამტკიცა, რომელიც პოლიტიკოსებს, საზოგადოების წარმომადგენლებმა შესთავაზეს და რომელსაც მაიდნის მონაწილეებმა დაუჭირეს მხარი. მიზნებში არანაირი ცვლილება არ არის, უბრალოდ ჩამოვაყალიბეთ მათი მიღწევის თანმიმდევრობა. უნდა მოხდეს დაკავებულთა გათავისუფლება, სპეცრაზმის ქუჩიდან გაყვანა, შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა, რომლის ხელებზეც სისხლია. ამის შემდეგ უნდა მოვილაპარაკოთ, რა თანმიმდევრობით განვახორციელოთ ქვეყნის გადატვირთვა. საუბარია 2004 წლის კონსტიტუციის აღდგენაზე, რომ პარლამენტმა შექმნას ახალი დროებითი მთავრობა, რომელიც ხელს მოაწერს ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან და ქვეყანას ეკონომიკური კოლაფსისგან. ოპოზიციის განსაკუთრებულ აღშფოთებას აქტივისტთა და პოლიტიკოსების მოწმის სტატუსით მასობრივად დაკითხვებზე დაბარება იწვევს. მაიდნის ორგანიზატორები ხელისუფლებაზე ზეწოლის გაძლიერებაზე ფიქრობენ. პოლიტოლოგი ვიტალი პოტნიკოვი მიიჩნევს, რომ ხელისუფლება სახალხო პროტესტს არაადეკვატურად აღიქვამს და საბოლოოდ დათმობებზე წასვლა მოუწევს. იმისთვის, რომ რამე შეიცვალოს, ხელისუფლებამ უნდა დაიჯეროს, რომ ეს რამდენიმე დღის პროტესტი არ არის და რამდენიმე დღეში ხალხი არ დაიშლება. ხელისუფლებას გონია, რომ ეს 2004 წლის მოვლენების გამეორება და ახალი ფერადი რევოლუცია და რომ მაშინ პრეზიდენტ კუჩმას არ ეყო მოთმინება, იანუკოვიჩს კი ეყოფა. მაგრამ ეს ასე არაა, ეს პოლიტიკური პროცესის სხვა ფაზაა. ახლა არა ხალხი გამოდის გარკვეული ძალების მხარდასაჭერად, არამედ პირიქით ხდება. პოლიტიკური ძალები გამოხატავენ ხალხის ნებას.